The Ganwaks of Temas Gamu Katabatura Gigi Gulavas, the Giorgi Kadagizis Braleulo, but Center Point is Sakmashi. Bahnak Cheuri Shuli Ambos from Center Point Matilebi Dexusi Sasargebot, Sored Matimiti Tebi Datmoda, Dexusi Sukan Ampireps Moyazreps. Pinesuri Crisis is that Levis Misnit Girusudan Kerore Shuli Adas to Reps from Consultatia Bizuraba de Shultanadarmoa. Opcionalური კომენტარი დღეს თბილისის მერს და ეროვნული ბანკის პრეზიდენტს არ გაუკეთებიათ. Texas-ში კი ამბობენ, რომ გიორგი ქადაგიძე კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ივანე ცაგურიას მეგობარია, თუმცა ამ საქმისადმი პირადი დაინტერესება არასდროს ჰქონია. Dexus მართავდა უგულავა ეს. Თბილისის მერის როლი Dexus-ისა და Center Point-ის საქმეში 2010 წელს წილების გადანაწილების პროცესში იკვეთება. Ვახტანგ ჩეულიშვილი გიგი უგულავას სამშენებლო კომპანიის ლობირებაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ აქციები მერმა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა სწორედ Dexus-ის სასარგებლოდ დაათმობინეს. Თათბილისში ეხება გიგი უგულავას და შეიძლება სადაც მე ვესწრებოდი უკვე გიგი უგულავას და ქადაგიძე ეროვნული ბანკის პრეზიდენტამია. Ამის შემდეგ ესე იგი თვითონ მოიძიეს კომპანია. Ახალი ვინც უხელმძღვანელობდა ამ საქმეს რეაბილიტაციის პროცესს და ეს იყო Dexus-ი და გიგი უგულავა წარმოადგენდა ეს Dexus-ი გამოგვიგზავნა პრაქტიკულად ყველა საკითხი ამ რეაბილიტაციის მუშაობისა ყოველ შემთხვევაში Dexus-ი ამას ამბობდა და ასე უარყოფდა უგულავას რომ მასთან დახვდებოდა დაკოტრებული კომპანიის დამფუძნებლების სამშენებლო ბიზნესში გიგი უგულავას როლზე მას შემდეგ ალაპარაკნენ რაც მათ პროკურატურამ ბრალი წაუყენა თუმცა თბილისის მერც რჩეულიშვილის ბრალდებაზე ოფიციალური კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია გუშინგი ცენტრ პოინტის საქმის ეფექტური და ობიექტური გამოძიება პროკურატურას მერმა მოლდოვიდან მოსთხოვა ამოსავალი გამოძიების უნდა იყოს ის რომ შედეგი დადგეს ანუ ის ხალხი ვინც ბინებს ელოდება და ვინც იხდის ფულს იმ ბინებისთვის რომელიც უნდა აშენდეს დაკმაყოფილდეს. აქედან გამომდინარე მე იმეც ვიტყვით რომ პროკურატურა გამოიძიებს იმას რომ და შედეგი იქნება ის რომ საქმე გაგრძელდეს და არ გაჩერდეს და არა ის რომ პროკურატურის ქმედება გახდეს საბაბი იმისათვის რომ ეს ხალხი დარჩეს ისე უბინაო ბრალდებებს დღეს არც გიორგი ქადაგიძემ უპასუხა. ეროვნულ ბანკში სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ და ამბობენ, რომ ვახტანგ რჩეულიშვილის განცხადებები სიმართლეს არ შეესაბამება. Რჩეულიშვილის ბრალდებას დღეს Dexus-ში უპასუხეს. Ცენტრ პოინტის ჯერ კონტრაქტორ და მოგვიანებით უკვე დაპირისპირებულ კომპანიაში ამბობენ, რომ რჩეულიშვილებთან ოფიციალური ურთიერთობები სწორედ მერიის საშუალებით დაამყარეს. თუმცა გიგი უგულავას პირად დაინტერესებას აღნიშნულ საკითხთან კომპანიაში უარყოფენ. Ჩვენი ასე ვთქვათ, ერთმანეთთან შეხვედრა მოხდა მერიის დახმარებით და რეალურად მერიის როლი ამაში იყო მხოლოდ და მხოლოდ ის რომ ერთმანეთი გაგვაცნეს ამ თემიდან გამომდინარე, თორე ხა მე პირადად შეულიშვილებს დიდი ხანია ვიცნობ და შესაბამისად ამის მერე გითხრეს რომ რა ვიცი ხა კომერციულ პიროვნებზე ერთმანეთში თქვენ თვითონ მოელაპარაკეთ. გაფლანგული თანხებისა და უბინაო დარჩენილი მოქალაქეების გარდა დღეს ცენტრ პოინტთან დაკავშირებით უხარისხო დაშენებული კორპუსების თემაც აქტუალური გახდა. სამოქალაქო ჩართულობის ცენტრის წარმომადგენელი აცხადებს რომ ცენტრ პოინტის ბინები არამდგრადი და საცხოვრებლად სახიფათოა. Ამ კომპანიის მფლობელები არიან დაკავშირებულები და ახლო მეგობრები, იყვნენ დაკავშირებულები და ახლო მეგობრები ხელისუფლების წარმომადგენლებთან, კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტთან და მან ჰქონდათ გარანტიები, რომ თუ კი ისინი დარღვევით აშენებდნენ კონკრეტულ შენობებს და საცხოვრებელ კორპუსებს, მათ ჰქონდათ ასე ვთქვათ ხელშეუხებლობის გარანტია. შესაბამისად არსებობს სხვა სწორედ ამ კომპანიასთან დაკავშირებით. ბრალდებას რუსუნან კერვალიშვილმა უპასუხა ცენტრ პოინტის დამფუძნებელი ამბობს, რომ კომპანიის ყველა ობიექტი გამართულია და არგუმენტად ამ ბინებში საკუთარი ნათესავებისა და ახლობლების ცხოვრება სასახელებს. არ ვიზიარებ ტექნიკურ ხარვეს რაც შეეხება, იმიტომ რომ ჩვენს ყველა ჩემი დის მიერ აშენებულ ყველა კორპუსში ცხოვრობს ჩემი ნათესავები, ჩემი და, ჩემი ახლობლები და ჩვენთვის ეს არის, ჩემი დისთვის ეს არის ძალიან დიდი სიამაყის საფუძველი. ის რითაც რჩეულიშვილები ყველაზე მეტად ამაყობენ უკვე პროკურატურამ დააყადაღა. ცენტრ პოინტისა და Dexus-ის დამფუძნებლებს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნახის მითვისებასა და თაღლითობისთვის ბრალი ოფიციალურად გუშინ წარუდგინეს. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში კი მათ 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. მეც დავიკითხები, მეც დამიჭერენ მაღაზას დაიჭერენ, იმასაც დაიჭერენ.